მეგობრებო, თქვენთან მეორე საბადა არხი გაბაძეში 803 და დღეს მეგობრებო მე თქვენთვის მაქვს ჩემი აით ძალიან კარგი ამბავი. მე მგონი მეგობრებო თქვენ ყველას გახსოვთ გუშინდელი ვიდეო, რომელსაც ერქვა იგი მე ავაშენე სახლი სოფელში და მოკლედ მეგობრებო, როგორც მივხვდით, თქვენ მეგობრებო ძალიან მოგეწონათ ის ვიდეო, ძალიან ბევრი ნახვა იყო უკვე. ერთი დღის განმავლობაში აქ შეწინიკი და ის და მოკლედ მეგობრებო, მერმა დილაუთენია მითხრა, რომ ამ სახლში მეგობრებო მოვიდა ახალი შიზინიკი საცხოვრებლად ჩვენს სოფელში, რაც ძალიან ჩემი აით მაგარი ამბავია, ვინაიდან ჩვენი სოფელი მასე თუ ამდენ ტურისტებს, ასე ვთქვათ, ამდენ ტურისტებს თუ გადმოიყვანს ჩვენთან, ჩვენი სოფელი გახდება ძალიან პატარა შიზინიკი, ძალიან პოპულარული მოკლედ. მეგობრებო, მოკლედ ახლა კი წავალ, მაგრამ მეგობრებო, რაც ძალიან მაწუხებდა, დილაუთენია კიდე დავინაშაუნჩნი ეს, რომ ამ ჟიტინიკმა შეხედეთ ყველგან მოაშორა შუშა. აბსოლუტურად ყველგან მოაშორა ფანჯრები, რაც მეგობრებო, წინა ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ და წინა ვიდეოში მე იმდენი შუშა გავაკეთე, მეგობრებო, აი უბრალოდ ნახეთ ის წინა ვიდეო, იმდენი შუშა გავაკეთე, რომ არ ვიცი, მაგრამ ყველაფერი მოაშორა და თან რკინის კარიც კი დააყენა, რაც ჟიზინიკმა მე მგონი დამინახა. მოგეთ მეგობრებო, ახლა კი მინდა სიკვდილია სტუმრად მივიდე, მაგრამ რაღაც ჟიზინიკი ისე მიყურებდა, არ ვიცი, რა მოვიდა. ჟიზინიკო, გამარჯობა. გამარჯობა ჟიზინიკო. მოგეთ იმედია შენ მოგიწონა ჩემი სახლი და რაც უნდა მეთქვა, ძალიან სასიამოვნოა შენი გაცნობა. შენ მინახარ. წაენთრია აქედან დროზე. წაენთრიე. ჟიზინიკო, უკაცრავად, რა მოგივიდა ხო? ჩემი შკაფი მოგეთ მეგობრებო, მოგეთ ჟიზინიკო, უკაცრავად, მამ. ჟიზინიკო, სად მიდიხართ? მოიცადეთ და ეს რა კარია? გაენცალე აქედან, გაენთრიე. გაანებე ამ კარებს. რატო ჟიზინიკო, სად მივიხართ საერთოდ? მოიცადეთ. მე მგონია თქვენ მეგობრებო, თქვენ ჟიზინიკო ვერ გამიგეთ. ეს მე აგიშენეთ ეს სახლი და მე რა? ეს უკვე ჩემი სახლია, ეს შენი არ არის. წაენთრიე დროზე, წაენთრიე. ნუ მაკავებ აქ დროზე. ძალიან ცუდად მელაპარაკებით ჟიზინიკო, ძალიან ცუდად. კაი, იმედია თქვენ გამოსწორდებით, რაღაც ძალიან არ მინდა თქვენთან უკვე კამათი და თქვენთან რაღაც საუბარი რაღაცა ძალიან არ მინდა. ხო და კაია, ეხლა წაენთრიე აქედან, ეს ჩემი სახლია. შენი, იცი რა არის? შენი ისა, რაც აი ფეხებ ქვეშ გაქვს. აი ეგა შენი და ეს სახლი, თუმცა ავაშენე მე ავაშენე, გაიგე? და თან, ჟიზინიკო. რაც უნდა მეთქვა. საერთოდ წესითა და რიგით არ შეიძლება ჩაკეტვა, სად გარბიხართ? უკაცრავად, მამ, არ შეიძლება ჩაკეტვა წესითა და რიგით ასეთი ოთახების. ჩვენს სოფელში ასეთი კანონია, სანამ მერთან არ იქნება ეს საუბარი. ესე ყოველია კი შეგიძლიათ ჩაკეტოთ აი ის კარები, რკინის კარებით თქვენი სახლი, მაგრამ ჩვენს სოფელში არავითარი საიდუმლოები არ არის და რა არის მაგ კარში, უბრალოდ ეს მაინტერესებს რო გავიგო. შენი საქმე არ არის და თუ ასე ჩემთან მოხვალ, ჩემს სახლში, ჩემს საკუთრებაში, ეგრევე მოკლა, გაიგე? გავიგე. თქვენ რაღაც ძალიან ხამი ხართ, ჟიზილო, ძალიან მაშინებთ თუ რამეა. და საერთოდ ფანჯრ, კაი, ამას აღარ შეგიკითხებით, აღარ მინდა თქვენთან ლაპარაკი. საერთოდ აი წარმოიდგინეთ, აი ასეთ სახლში, ასეთი ჟიტინიკი ცხოვრობს. წარმოიდგინეთ. ძალიან ცუდი ჟიტინიკი. კაი მეგობრებო, მაგრამ მე მაინც აი ერთი რამ არ მაძლევს ახლა საშუალებას დავწყნარდე ის რომ მოდით ახლა ფერმაზე წავიდეთ, მე მაგ დღეს გასაკეთებელი სულ აი ეს ჩემი ფერმა რომელიც აქა, მაგრამ მე მეგობრებო მაინც მაწუხებს ერთი რამ. რა საიდუმლო აქვს იმ კარებში? წარმოიდგინეთ, აი ჯერ ეს კარი ხო დაკეტა, ჯერ ეს ერთის, მეორეც ერთი შუშების უმთლიანად დაკეტა, რაც წესითა და რიგით არ ვიცი რაღაც ისა. და მეორეც ერთი მეგობრებო,
რაღაცა საიდუმლო ჩემი ait მართლაც აქვს ამ ჟიტელნიკს სახლში, ვინაიდან წესითა და რიგით ასეთი საიდუმლოები არ იქნება. მეგობრებო, შეიძლება კი ცუდი იდეა, მაგრამ ძალიან მაინტერესებს იმ სახლში რას მალავს ის ჟიტელნიკი. ძალიან მაინტერესებს. მაგიტომ მეგობრებო, ერთი იდეა მაქვს. საღამოს დაველაპარაკები კიდევ ერთხელ ამ ჟიწირს და თუ დავალაპარაკება ცუდად იქნება, ეგრევე გავაღებ იმ კარს, ვინაიდან იქ კნოპკები დავინახე და შემიძლია ჩემით გავახო. აი უკვე მალე დაღამდება. აი ახლა ამ ყველაფრის ბარემ ახლა წავალ, მაგრამ მეგობრებო, მაინც შესაძლებელია ეს იდეა საერთოდ არანორმალური იყოს. წარმოიდგინეთ, აი მეგობრებო, უბრალოდ წარმოიდგინეთ ასეთი სიტუაცია, აი თქვენ შეხვედით მეზობელთან, რომ დაელაპარაკოთ ნორმალურად, რომ გაიცნოთ ახალი მეზობელი და ის უბრალოდ აი გაგდებს სახლიდან, აი თითქოს ძაღლი ხარ, კატა ხარ ვიღაც, აი ქუჩის ძაღლი, ქუჩის ადამიანი არ ვიცი, აი რო გაგდებს. არა და შენ აუშენე ეს სახლი. აი მეგობრებო, აი ნახეთ წინა ვიდეო, ვინც ააშენა ეს სახლი. მოით მეგობრებო, ერთიც მაინც უნდა ავიღო ერთი რამ. ნუ ეს მაინც მეგობრებო შესაძლებელია დამჭირდეს. Так, ну, საჭმლიდან, საჭმელი მაცივარში მაქვს. საჭმლიდან, აბა რას მომცეს მაცივარი? პურს ავიღებ, ოკეი, პურს ავიღებ. ანდა პრინციპში საჭმელი, ну, კაი, იყოს პური. მაგას მეგობრებო, მინდა უბრალოდ დავაპარაკო და თუ ეს დალაპარაკებები ცუდად წავა მაშინ, ცუდ ასე თქვათ ხარეს წავა, მაშინ ეგრევე წავალ იმ ოთახში. ჟიტელნიკო, უკაცრავად. მართლა არ მინდა შენ შეწუხება, მაგრამ ძალიან მაინტერესებს აი ამ კარში რას მალავთ, ასე ვთქვათ. მაგიტომ მოდით მე უბრალოდ გავაღებ ამ კარს და უბრალოდ ნახავ რა ხდება და თუ არაფერს არ დავინახავ, ეგრევე წავალ ამ სახლიდან. შენ გამოდის ვერ გავიგე. მაშინ მოდი აქ დროზე ხა მოკლა. არა. ვაი მე მეგობრებო, მოვკალი ეს ჟიტელნიკი, მაგრამ შეიძლება მალე უკვე მოვიდეს. შეიძლება ახლა დარერდეს. მაგიტომ მეგობრებო, დროზე ხა უნდა ვნახო. არ ვიცოდი მეგობრებო, რა მექნა, უბრალოდ მას უნდა და ჩემი მოკლა. სიბნელეა ძალიან და რა? ამ ყუთში არაფერი არა. რა? ტენტე? დინამიტი? ერთი სტაკი. მეგობრებო, თქვენ მგონი არის ამ ერთი სტაკი დინამიტით შეუძლია ჟიტელნიკს თლიანი სოფელი გაანადგოს. ტყუილა მე მგონი არ მოვკალი მეგობრებო, ტყუილა არ მოვკალი. მეგობრებო, ეგრევე უნდა გამოვიცახო მე მგონი პოლიცია. ერთს რაღაცას ვხედავ მე მგონი. მოსესოს. შეგეთ აი, მეგობრებო, უყურეთ, იქ რაღაც კიბეს ვხედავ. ერთს უნდა გავთხარო რა ხდება მანდა. კიბე. კაი, ასე ჩავა. უც გავტეხავ. დინამიტი უნდა დავიჭირო ხო? ამ დინამიტს ეგრევე მეგობრებო პოლიციაში უნდა ჩავაბარო, ან არ ვიცი რა ვიქნა. ერთს ჩავიდეთ და ჟიტელნიკო! რა გჭირს? შენ ვინა ხარ? საბა, შენ ხარ? კი, ჟიტელნიკო, საწახვედი. ჟიტელნიკო, რა ხდება? ჟიტელნიკო, მითხარი თუ შეიძლება ამ ჟიტელნიკმა ჩაკეტა რა ხდება საერთოდ ამ რა არის ეს მიწისქვეშა რაღაც სახლი თუ რა არის? საბა, ეს ჟიტელნიკი დღეს საღამოს მოპარა ყველაფერი. თელ სოფელს მოპარა. ფული რაღაც ძვირფასეულობა და მე კიდე ჩავსვა ამ ციხეში, რომელიც მიწისქვეშა ციხეში, რომ იმიტომ მე დავინახე ეს ყველაფერი და იმისათვის რომ არავისთვის არ მითქვა, ჩავსვა და პერიოდულად ყოველ საათში ასე მოდიოდა და მარტყავდა. უნდა და ჩემი მოკლა, საღამოს მითხოვა მოვკლავდა.
როგორ გიუშენ კიდე ჩავხვედი. ისიჭინიკი სადაა? საბან ისიჭინიკი უკმტარია ჟიტინიკო ნუ ნერვიულობ. მოგეთ ჟიტინიკო და ეს კარი რა არის? რა კარია ესა? ეს კარი რა არის? ამ კარში რა არის მოთავსებული? ამ კარში არის ძვირფასეულობა, მთელი სოფლის ძვირფასეულობა, რაც კი მოიპარა. გთხოვ, საბა, გთხოვ. გავათავისუფლე აქედან. ძალიან ცუდად ვარ, უკვე ფშია და წყურია. კაი, ჟიტინიკო, მოგეთ გამოდი აქედან. გამოდი. ამას კი ახლა ავიღებ და აქ შევალ. გავგიშდი. შოკში ვარ ჟიტინიკო. ეს ქლიანი სოფელისაა? კი, ასევე საბა. აი ამ ყუთში, ყველა ძვირფასეულობა ასევე ჩადო, რაც კი არ დაეტია ოთახში. რომელ ყუთში ამში? ცუდად გავხდები ახლა. მოგეთ ჟიტინიკო, რა უნდა ვქნათ ახლა? ავიღებ მე ახლა აი ამ ალმასებს, ამ ყველა ალმასს ავიღებ. ნუ რაც დამეტევა მოკლედ. შენ კიდე აიღე ის ზუმრუდები და დროზე ახლა უნდა წავიდეთ და ეს ყველაფერი ჩავაბალოთ მერს. ძალიან ცუდად ვარ, მაგრამ მოგეთ ჟიტინიკო, რაც კიდე მეტი ავიღე, შენ კი ისდე ის ზუმრუდები და ეს ალმასები რაც კიდე არ ჩაიღეთ, შეიძლება? და ამოდი აუცილებლად, მე კი ახლა პოლიციას დავურეკავ აუცილებლად, წავალ. დროზე მეგობრებო, დროზე. ძალიან შოკში ვარ მეგობრებო, ახლა არ ვიცი, ცუდად გავხდები ახლა. არც კი ვიცოდი, უკვე დაღამდა თანაც. მოგეთ მეგობრებო, ახლა უნდა გამოვიძახო პოლიცია. თქვენთან კი ახლა არ ვიცი და გამშვიდობებით მეგობრებო, მგონი, მაგრამ ჯერ მერთან წავიღებ. არ ვიცი სად. მოგეთ მეგობრებო, აი აქ წავიღებ. ჯერ ჩემთან აი აქ იყოს. ჩემ ინვენტარში ამ ყველაფერს ჩავდებ. აი ასე. აუცილებლად დავუბრუნებ, მაგრამ ჯერ ტელეფონი უნდა ავიღო და დავურეკო ახლა კი პოლიციას და თქვენთან კი ახლა მეგობრებო და გამშვიდობებით. მადლობა დიდი რომ უყურეთ ამ ვიდეოს. არც კი ვიცოდი მეგობრებო რომ ჩვენი ახალი მეზობელი ჩემს გარემონტებულ სახლში იქნებოდა ქურდი, მკვლელი, არ ვიცი როგორ რა უნდა ვთქვა. აუცილებლად ახლა პოლიციას გამოვიძახებ, ვიტყვი ამ ჟიტინიკის შესახებ ყველაფერს და არ ვიცი ამ ალმასებსაც ჩავაბავებ პოლიციას და პოლიციამ ან მერს ჩააბაროს, ან კიდე ნახოს მკვლელობარები რაღაც გააკეთოს. ცოტა მეგობრებო რაღაც თავს ვერ გზნობ კარგად. ახლა კი მეგობრებო და გამშვიდობებით. თუ მოგიწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ. ახლა კი და გამშვიდობებით მეგობრებო. ნახვამდის და მე კიდე წავედი პოლიციის გამოსაძახებლად.